ეს მოხდა 10 დეკემბერს, როდესაც ნაძვის ხეზე ავედი და საქართველოს დროშის დაკიდებას ვაპირებდი. ვერ მოვასწარი დროშის დაკიდება, ჩამოვედი ქვევით და დაახლოებით ჭანტურიას ქუჩაზე, როცა მანქანაში ვჯდებოდი, მაშინ საიდანაც გამოვცვიდნენ, არ ვიცი. მასკების ჩაცმულები ნიღბიანები და ეგრე მოითხოვეს ჩემი მანქანაში მე და ჩემი მეგობარი დაგვაკავეს და ჩავწვეს ეგრევე მანქანაში არანაირი არაფერი არ უთხოვიათ არც პირადობა არ თავი წავუდგენიათ არაფერი ეგრევე საიდანაც უცებ ჩავკრეს მანქანაში და დაგვიყვანეს მე სასამართლოზე რომ მივედი მე და დავებოდნენ 166-ე მუხს და 173-ეს და მოსამართლემ გამამართლა რაზეც დამიჭირეს ანუ რა ეგ სასაცილო და რაც არ ჩამიდენია ანუ ეს შეწინააღმდეგება გინება და ესე რო თქვა პოლიციელებს მიმართ მაგაზე ჩავსვეს 7 დღე ვიჯექი ზუსტად ხო ანუ სისტემამ ჯერ თავისივე ტყუილში იხლართება სისტემა ხო ხო ანუ რაზეც დამიჭირეს ანუ მოსამართლე რომ პოლიციელებმა რაზეც დამიჭირეს რომ ხეზე ნაჟის ხეზე ვიყავი ანუ ძრალი მაგაში გამამართლა მოსამართლემ ანუ ქონდა თუ ამის უფლებაო ნაძვის ხეზე აძრომის და დროშის დაკიდებისო აჰა ხო რა ანუ და მე სტანდარტული ბრალდება წაგიყენეს რომ თითქოს აგინეთ ვიღაცას ხო კი ვაგინე მე შეურაცხყოფა მივაყენე ანუ ეს ვითომ 5 ადამიანს მე ადამიანმა ხელი შევეხე და მთელი ამბები და აი რა. არა და ხელი თქვენ შეგეხნენ ეს დეტალიც მომიყევით ლაშა ფიზიკურ ანგარიშწორება სად ქონდა ადგილი და რა საფუძვლით რა საფუძველი არა აქვს მაგრამ არ ვიცი ხო ანუ ახს არ აქვს უცებ არა დიღმის იზოლატორში თუ სამართლოში მივიდოდით სადღაც ჩიხში ჩაუხვიეს ვინც მანქანაში და აი ორმა ესე უკნედა ხელები დამიჭირა და წინ ვინც და უკვე ისინი ფიზიკურად ზალადობდნენ ჩემზე რა და მაგინებდნენ რავი და ეგეთი რა როგორც ხდება რა სტანდარტულად რა ანუ თქვენ წინასწარ იყავით სამიზნე, იცოდნენ ვინ უნდა დაეკავებინათ, ქონდათ თქვენზე ინფორმაცია და სტანდარტულად ეს ყველა ამას ყვება, თქვენ ქონდათ სხვასთან კონტაქტიც ალბათ, რომ ცემენ მას ფიზიკურად უსწორდებიან, ვიდრე მიიყვანენ განყოფილებაში. კი, რა თქმა უნდა. ხო ეს დაშინების მიზნით ალბათ რომ ეს შეგაშინოთ, მაგრამ რავი არ გამოუვათ ვერასდროს ვერ შეგვაშინებენ და ვერ გაგაჩერებენ რა. აი ზუსტად ეს არის ჩემი ბოლო კითხვა, მიზანი მიღწევადია თუ არა ამ ადამიანების სისტემური დაშინების მუქარის ცემის და ჩვენ აქ არ უნდა დაგვავიწყდეს რომ ამაზე პასუხისმგებელი პირები უნდა იყვნენ პასუხისმგებაში მიცემული დასახიჩრებული ადამიანები ვნახეთ ჩვენ სიკვდილს გადარჩენილები არა მარტო ჩემი კოლეგები ახალგაზრდა ბიჭები აი ფიქრობ თუ არა რომ მიზანს რაიმე ფორმით მიაღწევენ ისინი ვინმეს დაშინება ამ გზით შესაძლებელია თუ არა და თქვენთვის როგორც მოქალაქისთვის რამდენად აქვს მნიშვნელობა რომ ამ ადამიანებმა ჩამდენებმა ამ სისასტიკის აგონ პასუხი რა თქმა უნდა აგონ პასუხი ვერასდროს ვერ დაგვაშინებენ რამდენიც არ უნდა დაგვიჭირონ გვირტყან გვცემონ ჩვენ ბევრნივად ძალიან დიდი მუხტი გვაქვს და ვერ დაგვაშინებენ იმიტომ რომ ანუ ჩვენ ვერ გაგვაჩერებენ რა ანუ შანსი არ აქვს რომ დაგვაშინონ ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ